მოგესალმებით ყველას. დღეს ელექსირის სტუდია წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო თემას, რომელიც ჩვენი გვერდის გამომწერების და ჩვენი საკონსულტაციო ჯგუფის წევრების თხოვნით შევადგინეთ. თემა ეხება მეფრინველეობას, კერძოდ ფერმის დაგეგმარებას, გაშენებას, სასარგებლო რჩევებს გაგვიზიარებს დღეს ჩვენი სტუმარი მეფრინველეობის შესახებ. მისი პრობლემებს განვიხილავთ დღეს რა პრობლემის წინაშე დგას ფერმერი და მათი გადაჭრის გზებს შემოვთავაზებთ. ჩემს დღევანდელ სტუმარს წარდგენა არ სჭირდება, მას შესანიშნავად იცნობს ყველა. ეს გახლავთ არაჩვეულებრივი პროფესიონალი ბატონი კორნელი კუკულავა, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია და გაგვიზიარებს ძალიან ბევრ სასარგებლო რჩევას, როგორც მოგახსენეთ. პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონო კორნელის სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა და როგორც აღნიშნე დასაწყისში, ჩვენს Facebook გვერდზე ძალიან ხშირად მოგუმართავენ კერძო მეურნეობები, უკვე გამოცდილი ფერმერები სხვადასხვა შეკითხვებით და ჩვენ ამ შეკითხვებს მომუყარეთ თავი და ახლა ვსურს რომ თქვენი დახმარებით ამ შეკითხვების პასუხები გავაჟღეროთ, ესე ვთქვათ. პირველი შეკითხვა ეხება ფერმის დაგეგმარებას. ძალიან ბევრი გვწერს ხოლმე რომ ვაშენებ რაღაცა ტიპის ფერმას მეფრინველეობისთვის და ფართობის გათვლის კუთხით ხშირად ისმის ხოლმე კითხვები, თქვათ 1 კვადრატულ მეტრზე სტანდარტი როგორ არის, რამდენი ფრინველის დასმა შეიძლება, რატომ მაინდა-მაინც ამ კონკრეტული რაოდენობის და ასე შემდეგ, თუ შეიძლება რომ ამ კითხვაზე გვიპასუხოთ. მივესალმები ჩვენს ძვირფას ფერმერებს, მეწარმეებს, რომლებიც თავისთავად ხედავ უზარმაზარ წვლილს ასრულებენ შეაქვთ ჩვენი საქართველოს ეკონომიკური სტაბილური განვითარების თვალსაზრისით. ეხლა რა თქვენ გზავნეთ, მეფრინველეობა ეს სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი წარმატებული მიმართულებაა, რომელიც ქართველ მოსახლეობას აწვდის შედარებით მაღალი ხარისხის და უნებელი ქათმის კვერცხს, რომელიც ერთ-ერთი შეუცვლელი პროდუქტია ადამიანის სურსათის კვების თვალსაზრისით. რაც შეეხება დარგის პერსპექტივას, საქართველოში ნამდვილად არის ეს მიმართულება კიდევ უფრო დასახვეწი, კიდევ უფრო განსაკუთრებული, რათა მეფრინველეობა ავიდეს თანამედროვე კომპლექსურად განვითარებულ და მიმართულების დარგად, რომელიც სწორედ აი ამ უნებელი პროდუქციის თვალსაზრისით იქნება გამორჩეული, რადგან დადგა დღეს დრო, რომ ბაზარი ითხოვს მაღალი ხარისხის და რა თქმა უნდა ადამიანისთვის უნებელი ქათმის კვერცხის მიწოდებას პირველ რიგში. როგორც თქვენ ახსენეთ, საწყისი, რა თქმა უნდა, მეფრინველეობის საწარმოს განვითარების ეს არის ტიპიური ადგილის შერჩევა, რომელიც მოსახლეობასთან დაახლოებით სანიტარული ნორმების თვალსაზრისით 300 მეტრზე ახლოს არ შეიძლება აგებული იქნას. გრუნტის წყლები არ უნდა იყოს ახლოს ნიადაგის ზედაპირთან, შედარებით მშრალი ქარების დინების გათვალისწინება, მზის სხივები და რა თქმა უნდა, სიახლოვეს არ უნდა იყოს ისეთ ადგილზე, სადაც გამრავლებულია მასიურად გარეული ფრინველები, მღრღნელები, ან სხვადასხვა საკომუნიკაციო შენობები, რათა მაქსიმალურად იქნას დაცული საწარმო სხვადასხვა ინფექციური დაავადებების შემოტანისაგან. ამიტომ, აი ამათი გათვალისწინების შემდეგ არსებობს უამრავი საპროექტოები, რომლებიც ტიპური მეფრინველეობის შენობას სიმძლავრის დამხეეთ, რომელიც შეუძლია ააგოს მეწარმემ, დაიგეგმება, აიგება და მე ყველას ურჩევ, რომ დღეს რაც შეიძლება მაქსიმალურად სამექანიზაციო სამუშაოები იქნას გათვალისწინებული ავტომატიზირებული მართვის თვალსაზრისით, რათა გავადვილდეთ მათ რაც შეიძლება შრომადი პროცესების მექანიზაცია, რომ მაქსიმალური უკუღება მიიღონ, შეამცირონ თვითღირებულებები, შედარებით იაფი პროდუქცია აწარმოონ, რაც მოგების თვალსაზრისით ერთ-ერთი გასათვალისწინებელი ფაქტორია და რაც ყველაზე ხაზგასმულია, ეს არის დაიცვალ მაქსიმალურად სანიტარული ჰიგიენური პირობები, რომ ვაწარმოოთ უნებელი, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, უნებელი პროდუქცია, რომელზეც დღეს მოთხოვნილება არის უპირატესი. აქედან გამომდინარე, ურჩევ ყველას, რომ სწორედ აი ამ სტანდარტების დაცვით, რომელიც განსაკუთრებით აი თქვენ ახსენეთ დასმის ნორმებთან დაკავშირებით. არის მეფრინველეობის შენახვის ტექნოლოგიური მიმართულება 2.
ერთი ღრმა ქვეშსაფენზე და არის გალიური სისტემის საფრენალეები. რა თქმა უნდა, ღრმა ქვეშსაფენზე თავიდან ფრინველი ისმება 15-16 ფრთა 1 კვადრატულ მეტრზე, შემდეგ ასაკის ზრდასთან ერთად პარალელურად ხდება მათი შემცირება და უკვე ზრდასრული ქათამი 8-10 სრულიად საკმარისი 1 კვადრატულ მეტრზე, იმისათვის რომ ნორმალურად იგრძნოს ფრინველმა თავი. რაც შეეხება გალიური სისტემის შენახვისას, იქ უკვე სარემონტო მოზარდი როცა კომპლექტდება და შედის პროდუქტიულობაში ფრინველი დაახლოებით 4 თვის ასაკიდან, აი აქედან მოყოლებული ერთი ფრთა მეკვერცხული მემართულების ქათმისთვის საშუალოდ 450-470 კვადრატული სანტიმეტრი ფართია საკმარისი. ასევე ერთ ნიპელზე, ანუ წყლის მომწოდებელ დანადგარზე 7 ფრთა ქათმის რაოდენობა უნდა გავითვალისწინოთ. რაც შეეხება საკვებ ფრონტს, ერთი ქათმისთვის 8-10 სანტიმეტრი არის ოპტიმალური. შესაბამისად, აუცილებლად არიან მიკროკლიმატში გასათვალისწინებელი ჰაერცვლის თემა, რომელიც ითვალისწინებს 0,1 და 0,6 მეტრამდე ჰაერის სიჩქარის ნაკადს წამში და ასევე გასათვალისწინებელია განათება, რათა დავიცვათ სწორედ იმ უამრავი დაავადებების პრევენციის თვალსაზრისით, ნივთიერებადის მოშლის დროს და სტრესული ფაქტორების გათვალისწინებით, რომ მხოლოდ და მხოლოდ საშუალოდ 10-15-20 ლუქსი სრულიად საკმარისია, რომ პროდუქტიულმა ქათამმა საკვების დაენახოს კარგად, მიიღოს გავიზიანებისა და სტრესის ზეგავლენები მოხსნილი იქნას და განათებულობა უნდა იქნას აუცილებლად გათვალისწინებული, რომ აი ეს თემა, რაც საერთოდ პროდუქტიულ ქათამს ახასიათებს აგრესიულობა და კანიბალიზმის პრევენციის თვალსაზრისით აუცილებლად უნდა იქნას დაცული. შესაბამისად, საკვების მიცემა და ეს თემა საერთოდ ერთ-ერთი მთავარი და გადამწყვეტი ფაქტორია, რადგან მხოლოდ და მხოლოდ გაბალანსებული, ხარისხიანი, კომბინირებული საკვების გამოყენების შემთხვევაში არის შესაძლებელი მაქსიმალური პროდუქტიულობის მიღება. ეს იქნება მოზარდის პერიოდში წონამატი, ხოლო ზრდასრულ ასაკში კვერცხის ის რაოდენობა, რომელიც ფიზიოლოგიურად უნდა მოქცეს ამ ფრინველმა. ძალიან კარგი კვება რომ ახსენეთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ ზუსტად კვება შეეხება ჩვენი მომდევნო შეკითხვა. ესეთი შეკითხვა შემოვიდა ინბოქსში, რომ ვაწვდით ქათამს მისი ასაკის მიხედვით ბათლულ დღიურ დოზას, დღიურ ნორმას საკვების, თუმცა ქათამი არ იკვებება კარგად, აი თითქოს რაღაცა მიგვანიშნებს ის, რომ ეს კვებას წყვეტს ცუდად იკვებება, თუ აქვს ამას ესეთი ახსნა, აი რა დროს და რატომ იკვებება ქათამი ცუდად? ეხლა რასაც თქვენ ბრძანებთ, სისტემა, რომელიც საერთოდ მოითხოვს ყველა მეწარმეს ურჩევ, რომ რაც შეიძლება სიღრმისეულად დაეუფლოს, შეისწავლოს დარგის მართვა, რადგან არაპროფესიონალისთვის აი ესეთი შეცდომები, რა თქმა უნდა, საბედისწეროა და ის საბოლოო ჯამში მაინც აისახება პროდუქტიულობის კლებაზე. ძალიან გიხსენებთ და კიდევ ვიმეორებ, ის რომ ნივთიერება სულ მოშლილია, ამის დასტურია, როდესაც ფრინველი ან არ იკვებება ნორმალურად, ან იკვებება და პროდუქციას არ იძლევა, ან მთელი რიგი სხვა პათოლოგიებია დამახასიათებელი. ამიტომ პირველი იწყება კომბინირებული საკვების გაბალანსებით. ის აუცილებლად უნდა შეადგინოს პროფესიონალმა სპეციალისტმა და საკვები უნდა მივცეთ ფრინველის ასაკიდან გამომდინარე. შესაბამისად, მისთვის ყველა საკვათო ნივთიერებები გათვალისწინებულია, ეს დაწყებული პროტეინის, ანუ ამინომჟავების მთლიანი ფრაქციის, იქაც ამინომჟავების ჩამონათვალში კიდევ მთელი რიგი სახეობების დაბალანსებული უნდა იყოს, მაკრო და მიკრო ელემენტების, ანუ მინერალების აუცილებელი შემცველობა და ვიტამინებისა, რომელთა გარეშე წარმოუდგენელია სეკრეტორული ჯირკვლების ფუნქციაში მოსვლა, სეკრეტორული წვენების, ფერმენტების გამოყოფა, შესაბამისად ირღვევა მონელების პროცესი საკვების, მისი შეთვისება, რაც თავისთავადია პირდაპირ აისახება პროდუქტიულობაზე. და აქედან გამომდინარე, ხებულა მთელ რიგ გართულებებს არაგადამდები დაავადებებს და რომელთა საწყისით ნივთიერებადის მოშლა, რომლის გადამწყვეტი ფაქტორი არის სწორედ გაბალანსებული სწორი საკვების მიცემა.
გასაგებია, დიდი მადლობა. ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ როდესაც ფერმერს აქვს რაღაც პრობლემა საფრინველეში, სანამ მიმართავს კვალიფიციურ ვეტერინარს, ვეტექიმს, ისეთი ხანდახან არის ხოლმე რაღაც უხერხული დრო, გვიანი საათები, ან უბრალოდ ეს ვიზიტი უნდა დაიგეგმოს წინასწარ, ამიტომ საუკეთესო გამოსავალია იწერებიან ხოლმე სოციალურ ქსელში. და შემოვიდა ერთ-ერთი შეკითხვა, აღწერეს ქათმის დაავადების რაღაც სიმპტომი, ბუმბულის ცვენა. რა შეიძლება იყოს მიზეზი, აი ამ სიმპტომატიკას რა შეიძლება ქონდეს ახსნა და რატომ ხდება ხოლმე, რომ აი ქათამს აღენიშნება ეს ბუმბულის ცვენა და ეს შეშფოთების საგანი არის ფერმერისთვის, ვისაც აქვს ეს საფრინველე მეურნეობა. ესე ბუმბულის ცვენა, ანუ ჩვენ განგურს ვეძახით. არის ორი სახის, ერთი ფიზიოლოგიური და მეორე პათოლოგიური. თუ ფიზიოლოგიურია, თავისი ასაკები გააჩნია. ანუ როდესაც მოზარდი წიწილი ერთი თვის სასაქმე აწყებს, ის ფიზიოლოგიურად იცვლის, ჩვენ ამას ისე მასიურად ვერ ვამჩნევთ, მაგრამ ის იცვლის ბუმბულს. შემდეგი ასაკი არის 3 თვის პერიოდი, როდესაც იცვლის. შემდეგ მოსალოდნელია კიდე ერთი გარდამავალი ცვლა გააკეთოს, მაგრამ როდესაც ის პროდუქტიულობაში შედის, ამ პროდუქტიულობის პირველივე ციკლის დასრულებისთანავე, ანუ 1 წლის გასვლის შემდეგ, ის ასევე ფიზიოლოგიურად იცვლის ბუმბულს. ამ ბუმბულის ცვლის პერიოდში განსაკუთრებული სიფრთხილე გვართებს, რადგან ფრინველი ცოტა აქტიურდება, ღიზიანდება, ფრინველის შიშველი ადგილების ბუმბულის გაცვენის შედეგად კანის დამახვაზე და იწყებს მოსალოდნელია დაიწყოს მისი კორტნა, გაღიზიანებიდან გამომდინარე, რადგან ამ პერიოდში არეულია მთლიანად ორგანიზმში ნივთიერებათა ცვლა და მას სჭირდება გააქტიურებულად განსაკუთრებით ვთქვათ პროტეინოვანი საკვების მიღება. ამიტომ ის შეიძლება და მან შეიძლება დაიწყოს კანიბალიზმის მოვლენები. ასევეა კვერცხის ჭამა, რადგან მინერალური ნივთიერებების ცვლის დარღვევები ამ პერიოდში. ამიტომ სწორედ აქ სჭირდება მათ პროფესიონალური ჩადგომა, სწორედ ამ პერიოდისთვის არის აუცილებლად შუქის ინტენსივობის შემცირებაზე ფიქრი, ამ პერიოდისთვის განსაკუთრებულად წყლის მიწოდება და განსაკუთრებულად სანამ არ დასრულდება ეს 1 კვირის მანძილზე განსაკუთრებით კვების ყურადღების მიქცევა და შემდეგ რომ აღიდგინოს ორგანიზმმა ეს დაკარგული ბუმბული და უნდა მივაწოდოთ აუცილებლად ბეჯგუფის ვიტამინები, ცილები და მთლიანად კომპლექსში კიდევ ერთხელ ხალხს უსვამთ გაბალანსებული საკვები და ეს პროცესი თავის დროზე, რა თქმა უნდა, დასრულდება და ფრინველი გააგრძელებს მის ექსპლუატაციულ ყოფილებას ჩვეულებრივ რეჟიმში. ამიტომ განსაკუთრებულად უნდა იყოს ყოველდღიური რეჟიმი იმისა, რომ აი კონტროლის ქვეშ ვიყოლიოთ ფრინველი, რათა არ მოხდეს ეს დარღვევები. კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც წეგან აღნიშნეთ, რომ ეს არის გაბალანსებული კვება, შუქი, სინათლის რეჟიმი, დასმის ნორმა, სიმჭიდრო, რაც მეტად არის გალიაში ან იატაკზე გადატვირთულია ფართობი ფრინველით, მით მეტად არის მოსალოდნელი აღნიშნული დაავადებების წარმოშობა. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად შემდეგი შეკითხვა იყო აი ამ კორტანაზე და კანიბალიზმზე, თუმცა თქვენ ისე ამომწურავად გავგვეცით პასუხი, რომ ამ შეკითხვის დასმა უკვე აღარ ძღირს, გასაგებია. რა შეიძლება იყოს ხათმის აგრესიული ქცევის გამო? ეს სტრესია ერთგვარი, რის გამოც ან ხათამი გვაძლევს განგაშის სიგნალს, რომ მის ესე ვთქვათ, ყოფაში ყველაფერი რიგზე არ არის. კვების გამო, წყლის გამო, სიმჭიდროვის გამო და მაგრამ მაინც მინდა ხაზი გავუსვა ერთ მომენტს, რადგან კონკრეტულად კანიბალიზმზე უნდა ვისაუბროთ, ამ პერიოდში ხშირად გასატარებელია ესეთი ღონისძიებები, როგორიც არის აგრესიული ფრინველის გამოყვანა. ცალკე კლეტკაში შესმა. არ უნდა დავტოვოთ მექანიკურად დაზიანებული ფრინველი საფრინველის გალიაში. აუცილებელია მოიხსნას ეს გაღიზიანობა და პირველ რიგში რა თქმა უნდა სიმჭიდროვესაც უნდა გადავხედოთ ჰაერცვლას, განსაკუთრებით ჟანგბადის შემცველობას, განსაკუთრებით საკვების გაბალანსებას, განსაკუთრებით და ერთ-ერთი პრევენციული ღონისძიება არის ნათურების წითელ ფერში შეღებვა. თუ ფანჯრებით ხდება სინათლის შემოტანა, იქაც აუცილებლად შემინული სადაც არის წითელ ფერში უნდა შეიღებოს და გამოიყენოს წითელი ფერის აღებავი, რაც უზრუნველყოფს გათანაბრებას აი ამ ნათურების ფერისა და ფრინველის კანის ან განსაკუთრებით გართულებული კვერცხმდებლობის დროს ან ჩვეულებრივი კვერცხმდებლობის დროს კლოაკის ფერი, წითელი ფერი, რაც ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია
ქათმის გაღიზიანების შემთხვევაში. თუ მამლები ყავთ ჯგუფში ან აგრესიული დედლებია, სასწრაფოდ უნდა მოცილდეთ და მათი იზოლირებაც უნდა გაკეთდეს ცალკე კლეტკებში და შესაბამისად ანტისეპტიკური ნივთიერებებით დამუშავება ცალკეული ინდივიდების, ხოლო აქ დანარჩენ გუნდში თუ ეს გასწორდა შუქის თემა და მოიხსნა გაღიზიანება და გაუმჯობესდა მიკროკლიმატი, ჰაერცვლა და გაბალანსებული საკვები, ეს თავი გადასახედი აუცილებლად პროტეინის შემცველობა, მინერალების, ვიტამინების როგორც აღარ აღნიშნეთ და სწორედ აი ამ საკითხის მოგვარების შემდეგ ეს კანიბალიზმი თავისთავად ცხადია თანდათან გამოვა და ჩაცხრება პროცესი. ჩვენი დიდი მადლობა, ძალიან ბევრს დაეხმარებით ახლა თქვენ ესეთი პრობლემის შეამოვნებით, იმიტომ რომ გაჟღერდა ისეთი თითქოს უმნიშვნელო, თუნდაც ნატურის შეღებვა, ხო? თითქოს ისეთი უმნიშვნელო ფაქტორი, რომელსაც თურმე რამხელა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია ფრინველის ყოფის გაუმჯობესება. არის დამატებით ლიმონიმჟავას გამოყენება სასმელ წყალთან ერთად, ესეც კარგად ეფექტურია, მაგრამ აი კომპლექსში და მე მივესალმები ახლა დღეს აი ამ ელექსირის საქართველოს ამ ინიციატივას და გულახდილად მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მეწარმეებს ნამდვილად სჭირდებათ კვალიფიციური კონსულტაციები, ინფორმაციების მიწოდება, უამრავი სიახლეებია, ამიტომ აი ეს წამოწყება გასათვალისწინებელია, მისასალმებელია და მე პირიქით მოუწოდებ ყველა მეწარმეებს, რომ ჩვენ არ დავზარდებით, შეკითხვები გამოგზავნოთ და აი ესეთ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ კვალიფიციურ პასუხს მივაწოდეთ მათ. კვლავ დაავადების სიმპტომატიკის ირგვლივ ტრიალებთ, მცირე და საშუალო საოჯახო მეურნეობები მოგმართავენ ხოლმე ხშირად და აღნიშნავენ ესეთ სიმპტომატიკას, რომ ქათამს აქვს ძილიანობა, არის თითქოს მივარდნილი, დასუსტებული, დაუძლურებული, აღენიშნება კუჭნაწლავის ფუნქციის მოშლა. რა შეიძლება იყოს აი ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი თუ აქვს რაღაცა კლასიფიკაცია ამ დაავადებას, რა შეიძლება ვურჩიოთ მოქალაქეს ესეთ დროს, რომელიც სვამს ამ შეკითხვას. მოდი ასე შევთანხმდეთ და ურჩიოთ ყველა მეწარმეს. დაავადების შემდეგ დიაგნოსტირება, შემდეგ მკურნალობა, რა დროსაც ანტიბიოტიკოთერაპია აუცილებელია, ანუ ანტიბიოტიკების გამოყენება, რომელიც პროდუქტიულ მეფრინველობაში დღეს შეზღუდულია და არ შეიძლება, რადგან ანტიბიოტიკებით გამოყენები ქათმიდან მიღებული კვერცხის მიწოდება მოხმარებელზე აკრძალულია, ამიტომ მოდი მთავარი რაც ვთქვით, კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, დავიცვათ პრევენციული ღონისძიებები. თავიდანვე თუ მჭიდროდ არ დავსვამთ, თუ ჰაერცვლა კარგად იქნება, თუ ტემპერატურული რეჟიმები და საერთოდ მიკროკლიმატი ნორმის ფარგლებშია, თუ სანიტარული ჰიგიენური პირობები განსაკუთრებით მაღალ დონეზეა დაყენებული, ანუ სისუფთავე იქნება დაცული და თავის სანაციის პერიოდიდანვე, როცა საფრინველია მზადდება ქათმის მისაღებად, ჩატარდეს უნდა მისი რეცხვა, მისი დეზინფექციები, ერთჯერადი რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, საბოლოო აეროზოლური დეზინფექცია აუცილებლად და გამთბარ შენობაში დაწყებული ფრინველის გამოზრდა და შემდგომ აი ამ რეჟიმების აუცილებლად დაცვა არის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა, რომ საფრინველში არ მოხდეს სხვადასხვა დაავადებების გამომწვევი პათოგენური მიკროფლორის მოხვედრა. ამიტომ თუ ამას დავიცავთ, რა თქმა უნდა ეს დაავადებები არ იქნება. როგორც ჩანს, ასეთ საფრინველებში, სადაც თქვენ ახსენეთ ახლა და კოლიბაქტერიოზის გამოვლინებებია, იქ სწორედ ადგილი აქვს, რაც მე ჩამოთვალე ამ პირობების დარღვევას. ამიტომ სხვა გამოსავალი არ არის, იქ მკურნალობა უნდა ჩატარდეს ანტიბიოტიკებით, თუმცა კვერცხის გამოყენებაზე კურსის დამთავრების შემდეგ აუცილებლად უნდა შეიკავოს თავი და გაანადგუროს და როცა უკვე დაავადება ჩაივლის 5 დღის შემდეგ უკვე სრული უფლება აქვს შემდეგ რეალიზაცია მოახდინოს აღნიშნული პროდუქციის. თქვენ ახსენეთ დეზინფექცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც საფრინველში, ასევე სხვა ტიპის მეურნეობებში, ჩვენს ყოველდღიურ ყოფაცხოვრებაში და დღევანდელ დღეს კიდევ უფრო დიდი როლი და მისია აქვს დეზინფექციას. თუმცა ისმის მეორე შეკითხვა, დეზინფექცია როგორც აგრესიული დეზინფექტანტი, რომელიც უმკლავდება შლის და მავნე პათოგენებს და მიკროორგანიზმებს,
როგორ ავარჩიოთ ის, რომ იყოს უსაფრთხო ამავდროულად, ანუ არ კონდეს მძიმე ქიმიური შემადგენლობა და რა შეიძლება ვურჩიოთ მომხმარებელს, იმიტომ რომ ზოგადად კვება, წყლის მიღება, თუნდაც ის ჰაერწვეთოვან, ანუ ჩვენს მიერ შესუნთქული და ქათმის მიერ ეს ამ ჰაერით მიღებული ეს რაღაცა გარემო ფაქტორებმა რომ დიდი ზიანი არ მიაყენოს ფრინველს, რა შეიძლება ვურჩიოთ ამ დროს მომხმარებელს. კი ბატონო, აქ ორი მომენტია. პირველი, როდესაც შენობა საფრინველე თავისუფალია ფრინველისაგან და წეგავთქვით დგას ის სანაციაზე, ანუ ემზადება ახალი პირუტყვის მისაღებად და აი ეს პერიოდი უნდა გამოვიყენოთ დასუფთავებისთვის, რეცხვისთვის, დეზინფექციებისთვის. მე ურჩევ ყველა ფერმერს, რაზეც თქვენ ახლა გაამახვილებთ ყურადღება, რომ დაასკვნითი დეზინფექცია დასკვნითი სანაციის პერიოდში გამოიყენოს აი დღევანდელ ქართულ ბაზარზე აღიარებული და ევროპაში უკვე გატანილი და აპრობირებული პრეპარატი ელექსირი საქართველო, რომელიც როგორც ბიოლოგიური სადეზინფექციო პრეპარატი ამ კუთხით შესანიშნავ ეფექტს იძლევა. მისი გამოყენება შეიძლება როგორც თავისუფალ ცარიელ შენობაშია პათოგენური მიკროფლორის საწინააღმდეგოდ, ასევე ფრინველის გამოზრდის პერიოდში სასმელ წყალთან ერთად მისი მიცემა, რომელიც აუხსნებოვნებს თუ რაიმე ბაქტერიული ფონია სასმელ წყალში და შესაბამისად ორგანიზმში იწვევს მთელ რიგ დადებით მომენტებს. ეს იქნება იქაც მოხვედრილი პათოგენური მიკროფლორის საწინააღმდეგო და გაუხსნებოვნება და შესაბამისად სასარგებლო მიკროფლორისთვის ხელშეწყობა მათი გამრავლებისთვის, რომელიც გადამწყვეტი ფაქტორია საკვების მონელების პროცესში და შესაბამისად მთლიანობაში ყალიბდება ჯანმრთელი ფრინველი, რომლისგანაც მიღებული კვერცხი თავისთავად ცხადია, იქნება უნებელი ადამიანისათვის და მისი რეალიზაცია ჩვეულებრივად თავისუფლად არის შესაძლებელი ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კორნელი ესთიან მომწურავი პასუხებისთვის. ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევა მოვისმინეთ ჩვენ დღეს, რომელიც დაეხმარება როგორც დამწყებ უკვე გამოცდილ ფერმერებს, დიდი სტიმული და თანადგომა არის ის, რომ ადამიანს შეუძლია მოგვართოს თუნდაც ჩვენ და ისეთი მეტად როგორც თქვენ ბრძანდებით, აი ამ შეკითხვებზე პასუხი გაიგოს თქვენარი კვალიფიციური და კომპეტენტური ადამიანისგან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მაყურებელს ყურადღებისთვის და აქვე მოწოდებას გავაკეთებ, რომ ვიდეოს აღწერაში იქნება ბმული ჩვენი ბეტ საკონსულტაციო ჯგუფში, რომელშიც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ, დასვათ შეკითხვები და მიიღოთ ამომწურავი პასუხები ჩვენი კვალიფიციური ვეტერინარებისგან.